მადლობა. სამართლიანობა. მადლობა. ვემსახურები საქართველოს. ჩემთვის პირველ რიგში დიდი პატივია სამხედრო სამსახურის რიგებში ყოფნა. ამ დღეს ველოდებოდით სრული ორი თვე და იყო რთული, მაგრამ დავძლიეთ ეს ყოველივე და ახლა ვდგავართ აქ და უმნიშვნელოვანესი იყო ფიცის მიღება ჩვენთვის. მოუთმენლად ველოდებოდით ამ დღეს, რომ როდის მივიღებდით სამხედრო ფიცი, იმიტომ რომ ეს ჩვენთვის ყველაფერია, ეს მართლა წმინდა სიტყვები, წმინდა ადგილი და ღირსეულად ვეცდებით, რომ მოვიხადოთ ჩვენი ვალი, ესე ვთქვა, ჩვენი ქვეყნის წინაშე. ფიცის მიღებამდე ამ სამხედრო მოსამსახურებმა გაიარეს 8-კვირიანი საწყისი საბრძოლო მომზადების პროგრამა, სადაც ისინი დაეუფლნენ სამწყობრო მომზადებას, სხვადასხვა წესდებებს, შეისწავლეს ინდივიდუალური ტაქტიკული მომზადება, საცეცხლე მომზადება, სამედიცინო მომზადება. დღეიდან ისინი შეუერთდებიან აღმოსავლეთი და დასავლეთი სარდლობის ქვედანაყოფებს და იმსახურებენ თავდაცვის ძალების რიგებში.